მტვერზე ჩახვიდე კი ტბა დეინახო. ესე იგი დილით სასტუმროში სადაც ვიყავით? ხო, იმ სერზე იყო წინ, რამხელა გზა გამოვიარეთ. მტვერზე ჩახვიდე კი ტბა დეინახო და სოფელიო. ჩხერიც ამ ქვის წინედან გვაქვს ჩანჩხერი. ჩანჩქერი. ხო. ის ჩანჩხერიც დოდოფლის ჩხერი არის. ხო. თურქულიც გელიჯიქ შელალეს ეწყვია. რა მითხარი? ორ თვე იქ დათოვლავს, ამა აქ სულ თეთრი იქნება ყველაფერი. ხო. ზამთარში. ძალიან ლამაზი ზამთარი იქნება. აა ზამთარში აქ ბევრი ხალხი დაგლილი არიან და ზამთარი არ უყარო, არ უყვარათ. ეს არის მეგობრებო ნანგრევები, აი. ცოტა შორიდან ასე ჩანს. არა, აი მეიღალა, მეიღალა. მეიღალა, ვეღარ ვარუნებთ. ჩამოვედით მეგობრებო და აგერ შალვა დაგვიხვდა. 28 აგვისტოა. საქართველოში მარიამობის დღესასწაული. აქაც საზღვრის აქეთ საქართველოში, კერძოდ ქართულ სოფელ ბაძგირეთში ამ დღეს მარიობის სახელით აღნიშნავდნენ და აქ მთაში ცეკვა-სიმღერით ზეიმობდა ერთიანად მთელი სოფელი წინაპართაგან შემონახულ დღესასწაულს. გაიშვიათებული ეს ტრადიცია ნელ-ნელა მივიწყებას ეცემა. აჭარულს უკრავს. იცით ანა რა აჭარული ცეკვა? ო, აბა არ ვიცი. აბა მოდი ვიცეკვოთ მაშინ, ბარბარე გადაგვიღებს. ბუხარში ცეცხლი და იცეკვე. მამიკო ეს მამიკო. მოდი. მოდი, მოდი. ესე გეიჭირე. გამოგწიო? არა, შენ მარტო გეიჭირე. ბუხარში ცეცხლი დავანთე ტაფაში ადამიანს ბუხარში ცეცხლი დავანთე ტაფაში ადამიანს იმენ ხელში არ დასდი და შენთან აი ლამაზი გოგო იმენ ხელში არ დასდი და შენთან აი ლამაზი გოგო. ჰაპა! მადლობთ. ესა ქუთაისიდან მომიტანე ამდენი დავლიე დღე და ეს კიდე ვინახავ და ამ ღამა დავლიო. დამლოცე მერე ხო? ხო, კი, ღმერთმა გაცოცხლოს და მშვიდობით იქ კიდე ქუთაისს გამყოფლოს. მადლობა დიდი, გაიხარე. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. ხო, კი, ჩემ იმენი ფული მიე და მეიტანე. რა ამას აი ქვია ნემიროვი ვოდკა. ოდკაო? ნემიროვის ოდკა, კი ბატონო. აბა ძალიან გერმელას კაფაში მიგუნძა და კაი იანი არაღზე გერმელია. გემრიელია. მოგეწონა ხო? მოგეწონა. მოგეწონა. ეს მირჩევია რახდე თურქის რახდე მირჩევია. ასეთი კიდე. მერე რომ მოვალ კიდე დაგალევიებ, კიდე მოგიტან. აბა ერთი. აბა მიდი დალიე ერთი ერთი. ასა პუტაი დავასაღებ და ო. გაგიმარჯოს. ღმერთმა გაგიმარჯოს, ღმერთმა. ო. და მე კარგა წითელ პერანგა პატარა გოგო და მე კარგა წითელ პერანგა ან ნავლილი ან ჩავლილი ხომ არ გინახავს? ან ნავლილი ან ჩავლილი ხომ არ გინახავს? მამიკო გომაცლამე. კარგა წითელ პერანგა. პატარა გოგო და მე კარგა წითელ პერანგად. არ ავლილი არ ჩავლილი ხომ არ გინახავს? არ ავლილი არ ჩავლილი ხომ არ გინახავს? პატარა გოგო სიყვარული უხრაძნელია. პატარა გოგო სიყვარული უხრაძნელია. მასკინეთი თუ მაშინ და ჩემ დაიკომა გეიგონეს მაშინ. მასერში თეთრი ქვა დავღელქენი არა საცხანწაველი იქცა. გოგო შენზე თვალი მარ შავ კალათზე ბალი მარ გოგო შენზე თვალი მაგ ერასო იღბალი მაგ მადლობა ჩემო ძმა. მადლობა. ბაზგირეთული სიმღერა. ნელ-ნელა უკან გზას დავადექით და გზადაგზა სოფლის ლამაზ ხედებსაც ვეცნობოდით. თანრემონტმა ეს ხომოიქალა რა არისო? ეს არის ქართველებისო ყველა მე სოფლებინა გეიცნოს და გამეიცნოს. ნათლია ღმერთმა გაცოცხლოს, ამა კიდე მეორე ზაფხულში კიდე მოხვიდენა. მოვალ აუცილებლად. ამა წამოსწუღან აი ბოთქანა წამომიღო. აუცილებლად წამოგიღებ. აუცილებლად წამოგიღებ. თურქეთისა ეს არახი ირომ დღემ დაუვლიე ღმერთმა გაცოცხლოს. გაიხარეთ. შეგერგოს, შეგერგოს. კი, გაგიმარჯოს. შეგერგოს. გულით მომიტანე და დიდი მადლობა. მადლობა ასეთი ლამაზი. მასპინძლობისთვის. მე ერთმა გასვასხულო მე გვესტუმრენით, მოვიდნენ ქართველები. მე აუცილებლად მოვიყვან აქ ქართველებს. სახლი მაქვს. ოდა მაქვს, აბანო მაქვს და ისვენებენ, მოვიდნენ უღოშა. ესო მე ზერში არ ნასწევ ფარა და ფულიაო თქვენთვინ. მოდით ჭამეს თვით გეერთადით. მადლობა დიდი. გაგიმარჯოთ ღმერთმა. გიგიმარჯოთ. ღმერთმა გაცოცხლო მთელი. იცოცხლო. მაგას ეწყვიან გამეშეთი, ჩემო დაიკო. გამეშეთი ამ ადგილს ქვია? აბა, ხომოთ სოფლების სახელი კი ჩანს. ხო. ბაზგირეთის ერთ-ერთი უბანი გამეშეთი. მაღალი ადგილიდან აი ასე ჩანს. ჩემო კარგებო, ძალიან მაღლა ვიყავით ეკლესიის ნანგრევებზე და გზად შევჩერდით, რომ ეს ლამაზი ვიდეო გადავიღოთ. ჩვენ ერთი სისხლი ვართ მთელი ხო ქართველები და ღმერთმა გაცოცხლოს მე ამ თვეზე ახლა სად ვიყავ? თქვენ არ მოსულიყავით? დიდი ხანი არ ახვიდოდი, ხო? ვერ ევდოდით თქვენ მოხველით და კი ეს მთები გავსინჯოთ რაც ხარ ბაზგეთის გედევღო სულეთები და საქართველოს წევრი. ღმერთმა გაცოცხლოს და ორი თანი ჰემ გოგო ბიჭი მოქვს ეს მეთქი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. საქართველოში ახლა ქართველებს რამე უთხარი და გაეხარდებათ. საცხარო ბათუმში და თიფლისში ქუთაისში ვინც ხარ სოფელში ცხოვრობენ დიდი მადლობა ღმერთმა ბევრი დღეები მისცენ ბაზგეთიდან და იცოცხლონ მთელმა მე ბაზგრელი ვარ ვერ ჩამოვსულ ვართ ვერ მოვსულ ვართ ერთმანეთს ვერ გვინახავთ ღმერთმა ბევრი დღე მისცენ იცოცხლონ მთელმა გაიხარეთ. ქართველები რომ არიან. გაიხარეთ, მადლობა. გაიხარდებათ ახლა ეს შენი გზავნილი. ეს რა არის? ეს რა ხდება იქ? ესა ისა თავისუფლებმა გააკეთა აგდე დაიდნენ დეისვენონ და ასე აი გაღმა ის გზები მები ბიჭო თავისუფლებმა დუკეთა ტურისტიკი რო მომსვლელმა და გეისვენონ იარონ და გერმდათო. ხო, ადვილად რომ მოვიდნენ, ხო? ხო, კი. ეს არის ბოლოზე გამეშეთი ბაზგეთი ქვეითარი. ხო. პანსიონი ჩანს იქ გორის კინოდან. კი. ქარიშხალი მოსულა ნისლი აღარ ადგება. მე რომ არ მომხვევი დარი აღარ დადგება. შენ რომ არ მომხვევი დარი აღარ დადგება. ძალიან გოგო წამომწევ არ დამყვები რაი გინდა. წამომწევ გოგო წამომწევ არ დამყვები რაი გინდა. 12 ოქროს შაგაბავ წითელ ყაბას ჩაგაცვამ. 12 ოქროს შაგაბავ წითელ ყაბას ჩაგაცვამ. ოჯახში ბალახ მულახე ამოსულიყო იავო ამაღამ შენთან მოვდივარ სარი დატოვებიაო. დარი დური დარი დური დარდანე დარი დური დარი დური დარდანე დარი დური დარი დური დარდანე შენი გედასვანე. გაგიმარჯოთ ღმერთმა. დარი დური დარი დარალე დარი დური დარი დური დარი დარალე შენ გენაცვალე. ახლა მე ხო ახალგაზრდა და არ ვარ ამა ხათი ვერ გუვტეხე და ო ეს სიმღერები ვუთხარ. გაეხარდებათ ქართველებს რომ ხათვი ვერ გამიტეხე და იმღერე, იმიტომ რომ ისინი ელოდებიან შენ სიმღერას. მე რამე წიწისა ამა არ გეტყვი. კი, თვალი არ მესცეს მეთქი. 75. ხო. 75 ჯერ ახალგაზრდა ყოფილხარ. ძალიან საყვარლები არიან ხალხნო, ძალიან. ძალიან კარგები არიან. ერთი ოჯახია. შევჩერდით აი აქ. ეკლესიის ნანგრევებზე ვიყავით. ერთი ოჯახია, მამა და შვილები. ჩემი მასპინძლები.